ბევრმა ადამიანმა შეისწავლა ახალი ხელსაქმე, რომელიც შეიძლება რომ ბიზნესად აქციოს და დარწმუნებული ვარ, რომ ამას სამომავლოდ კარგად გამოიყენებენ. ამას გარდა ძალიან მნიშვნელოვანია გარემოს დაცვის კუთხითაც ეს პროექტი, რადგანაც ეს არის მეორადი გამოყენების ქსოვილებისგან ახალი ქსოვილის შექმნა, ეგრეთ წოდებული მდგრადი მოდის კუთხით, საკმაოდ ესეთი აქტუალური და ტენდენციური მიმართულებაა. დასრულდა აფხაზეთის კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოს მიერ დაფინანსებული პროექტი ქსოვილის ახალი სიცოცხლე. დასრულდა გამოფენით, წარმოვადგინეთ 8 ნამუშევარი, დიდი ნამუშევარი, კედლის ნამუშევარი. გადავეცით მონაწილეებს სერტიფიკატი 15 მონაწილეს. იმედი მაქვს, რომ გააგრძელებენ ამ ტექნიკით მუშაობას და ამ ტექნიკისთვის რაც საჭირო იყო, შევეცადეთ ისეთი სახის საჩუქარი გადაგვეცა მონაწილეებისთვის. ვიწყებ საკუთარ ბიზნესს, სალონს ხსნი და ძალიან მაინტერესებდა ეს ქვილთი. დამაინტერესა სულ რამოდენიმე თვის წინ გავიგე მის შესახებ და ძალიან მინდოდა მისი შესწავლა. და უცებ სოციალურ ქსელში ვიღებ ასეთ რამეს, რომ დევნილებისათვის ასეთი რამ კეთდება, რა თქმა უნდა შესაძლებლობა ხელიდან არ გავუშვი. დავრეგისტრირდი და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დამირეკეს და მოვხვდი ამ პროექტში. და ანუ ამას ვაპირებ გამოვიყენო ჩემს ბიზნესში. ძალიან მომგებიანია, ძალიან საინტერესოა, ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც ეს მოიფიქრა, დაგეგმა, განახორციელა.